საქართველოს წინაშე უახლოს პერიოდში დგას გამოწვევა დემოკრატიულად ჩაატაროს საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები და ამით დაამტკიცოს თავისი განვითარების შესაძლებლობა. შეერთებული შტატების ელჩმა ეს განცხადება ვაშინგტონში ატლანტიკურ საბჭოში გამართული დისკუსიისას გააკეთა. ჯონ ბასი თვლის, რომ საქართველოს ხელისუფლება მოდერნიზაციაზე უფრო მეტი ენერგია დახარჯა, ვიდრე დემოკრატიის განვითარებაზე. ელჩი გამოსავალს მასკერიში ცხედავს და თვლის, რომ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე მოქალაქეების დიდ ნაწილს განსხვავებულ ინფორმაციაზე ხელი არ მიუწვდებათ. Picrob maskeris principii sukandgas mizani romelis gulisqos medis khelmisastomobis problemis dazlevas. Mokhalakhebistvis kveqanashi midinare protsesebis gashukeba xteba mauzqeblebis vitro spektris mier da mat kheli ar miuzdeba sva mauzqeblebze romlebis ganskhovebul midgomas gamokhatave.